ფიგურაში ვანო მერაბიშვილისა და ზურაბ ჭიაბერაშვილის საქმის წინა სასამართლო განხილვა დაიწყო, თუმცა პირველ სხდომაზე დაცვის მხარის მტკიცებულებების გაცნობამდე სასამართლო ვერ მივიდა. ვინაიდან მხოლოდ ბრალდების მოწმეთა ჩამონათვალის წაკითხვასაც კი უზარმაზარი დრო დასჭირდა. სია 5000 მოწმეს მოიცავს. პროცესი მომდევნო კვირას გაგრძელდება. ცოტა ხანში ჩვენ ყოფილი პრემიერ-მინისტრის ადვოკატი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. მანამდე კი კიდევ ერთხელ ვნახოთ, რა ბრალდებით არის დაკავებული ივანიშვილი და როგორ განვითარდა მოვლენები ბოლო თვეების განმავლობაში. კარგი იქნებოდა, თუ მთავრობა დაკავდებოდა თითოეული ქართველის ყველაზე მთავარი პრობლემის მოგვარებაში. ქუთაისის საოლქო პროკურატურაში დაკითხვაზე მისული ვანო მერაბიშვილი 21 მაისს 2-საათიანი დაკითხვის შემდეგ დააკავეს. ამომრჩევლების მოსყიდვა, სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება და მითვისება გაფლანგვა. ყოფილი პრემიერ-მინისტრის წინააღმდეგ საქმე თავდაპირველად სამი მუხლით აღიძრა. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ივანე მერაბიშვილმა 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში პოლიტიკური გაერთიანება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ დაგეგმა და განახორციელა თვალთმაქცური მოქმედებები. არც ნობს არც ერთში თავს დამნაშავეთ, უფრო მეტიც სასაცილოდ მიიჩნევს ამბრალებს. ყოფილი პრემიერ-მინისტრის წინააღმდეგ გამოძიებამ ინფორმაცია ორი კონკრეტული ეპიზოდის შესახებ გავრცელა. დასაქმების პროგრამა წინა საარჩევნო პერიოდში და აგარაკი კვარიათში, რომელიც გამოძიების ინფორმაციით ვანო მერაბიშვილმა უკანონოდ დაიკავა. ამავდროულად პროკურატურა ყოფილი პრემიერისთვის ბრალის დამძიმებას არ გამორიცხავდა. დასახელებულ მუხლებს სავარაუდოდ ორი ახალი ეპიზოდი დაემატებოდა: 26 მაისი და გირგულიანის საქმე. დაკავებიდან რამდენიმე საათში სამართალდამცველებმა ვანო მერაბიშვილის სახლი გაჩხრიკეს. სხვადასხვა ნივთებთან ერთად მერაბიშვილის სახლიდან 50,000 ლარი ამოიღეს. ვანო მერაბიშვილის დაკავებიდან მალევე გაკეთდა პოლიტიკური შეფასებები. დღეს ივანიშვილმა გასცა ბრძანება ვანო მერაბიშვილის დაპატიმრებაზე, მაგრამ მან უნდა იცოდეს, რომ ამითი ოპოზიციას ვერ გაანადგურებს. არავითარი პოლიტიკური დევნა არ იქნება. ვანო მერაბიშვილის დაკავებასთან დაკავშირებით კომენტარი საქართველოს პრეზიდენტმაც გააკეთა. მიხეილ სააკაშვილმა მერაბიშვილის დაკავება უკრაინის მაგალით შეადარა. პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა კი პოლიტიკური დევნის შესახებ ნაციონალური მოძრაობის წევრების მიერ გაკეთებულ განცხადებებს არარეალური უწოდა. მერაბიშვილის მისამართთას კითხვები არსებობდა, პოლიტიკური დევნა არ იქნება. მე გამოთქვა იმეც, რომ თქვენ არ თამაშობთ უცხო თამაშ, უცხო თამაშ, არამედ თქვენც ასევე გინდათ საქართველოს წარმატება. ვანო მერაბიშვილისთვის აღკვეთი ღონისძიების შეფარდების შესახებ სასამართლოს სხდომა 22 მაისს გაიმართა. ბრალდება ყოფილი პრემიერ-მინისტრისთვის წინასწარ ორთვიან პატიმრობას ითხოვდა. ერთ-ერთ არგუმენტად კი პროკურატურის წარმომადგენელი ვანო მერაბიშვილის მხრიდან ქვეყნის შესაძლო დატოვებას ასახელებდა. პროკურორმა სასამართლოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის მეუღლის მიერ ქვეყნის დატოვების შესახებაც მიაწოდა ინფორმაცია. სასამართლოს სტომაზე გაკეთებული განცხადებების შემდეგ ვანო მერაბიშვილის მეუღლე ქვეყანაში დაბრუნდა. თანხა, რომელიც თქვა სახში იქნა, ძალიან მეცინება მსგავს რაღაცებს. დაცვის მხარის მოთხოვნის მიუხედავად სასამართლომ ვანო მერაბიშვილს აღმკვეთ ღონისძიებად წინასწარი ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა. ბრალად კი ამომრჩეველთა მოსყიდვა, დიდი რაოდენობის თანხის გაფლანგვა და სხვისი ქონების მისაკუთრება წაუყენეს. ყოფილი პრემიერ-მინისტრი ქუთაისიდან თბილისში გაძლიერებული ბადრაგის თანხლებით სასჯელახსრულების მე-9 დაწესებულებაში გადაიყვანეს. დეპარტამენტის გადაწყვეტილებით ვანო მერაბიშვილი ორთვიან წინასწარ პატიმრობას ეგრეთ წოდებულ მატროსოვის ციხეში გაატარებდა. ჩვეულებრივი არ ნორმალურია. თითო ადამიანზე თითო ციხეს ვერ ავაშენებთ. ეხლა ამ წუთში არაფერი არ ხდება, არანაირი გადაზახილი არ არის. 28 მაისს ვანო მერაბიშვილს პროკურატურამ ბრალი 26 მაისის ეპიზოდზე დაუმძიმა. მერაბიშვილი პროკურატურამ სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტებაში დაადანაშაულა. უწყებამ ჟურნალისტებს გრაფიკულად წარუდგინა, თუ რა დარღვევებს ჰქონდა ადგილი 26 მაისს რუსთაველზე მიტინგის დაშლის დროს. იმდროინდელ შინაგან საქმეთა მინისტრის ივანე მერაბიშვილის უშუალო დავალებითა და ხელმძღვანელობით დაიგეგმა განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების მქონე ადამიანებზე ფართომასშტაბიანი და განურჩეველი თავდასხმა.
24 ივნისს მერაბიშვილს ბრალი კიდევ ერთხელ ამჯერად სანდრო გირგვლიანის საქმეზე დაუმძიმდა. ყოფილი პრემიერი წაყენებულ ბრალდებას არ აღიარებს. თავად ბრალდებული ბატონ მერაბიშვილი არ აღიარებს ბრალს და საკმაოდ ღიმილითაც უყურებს, იმდენად ზოგადია და იმდენად არაფრის მომცემია მასში არსებული შინაარსი. პატიმრობაში მყოფმა ვანო მერაბიშვილმა ეგრეთ წოდებული მატროსოვის ციხის საკანში შიმშილობა დაიწყო. მისი თანაგუნდელების განცხადებით, ვანო მერაბიშვილის ოჯახის წევრებს დაკავებულის მონახულების საშუალება არ ჰქონდათ. ყოფილი პრემიერი საკანში ტელევიზორის შეტანასაც ითხოვდა. მისი მოთხოვნა ჰქონდეს ტელევიზორი, რომელიც კანონი პატიმრობის შესახებ პირდაპირ ითვალისწინებს. რამდენიმე დღის შემდეგ საშელ აღსრულების მინისტრმა დაადასტურა, რომ ვანო მერაბიშვილს ტელევიზორი უკვე შეუტანეს. ვანო მერაბიშვილი ციხეში საქართველოში ვიზიტად მყოფმა რამდენიმე ქვეყნის პოლიტიკოსმა და ორგანიზაციის წარმომადგენელმა მოინახულა. პოლონეთის ექსპრემიერი იაროსლავ კაჩინსკი, პოლონეთის პარლამენტის წევრი მალგორზატა გოსიევსკა, ევროპარლამენტის ვიცე-პრეზიდენტი იაცეკ პროტაშევიჩი და ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენელი თომას ჰამარბერგი ყოფილი პრემიერ-მინისტრის მდგომარეობით დაინტერესდნენ. ვანო მერაბიშვილის დაკავებას საქართველოში დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებიც აფასებდნენ. ყოფილი პრემიერის პატიმრობის შესახებ შეფასებები ბიძინა ივანიშვილის ლატვიაში ოფიციალური ვიზიტის დროსაც გაკეთდა. აუცილებელია, რომ სასამართლო პროცესები, რომელიც მიმდინარეობს, მათ შორის ყოფილი პრემიერ-მინისტრის საქმეზე იყოს გამჭვირვალე. 5 სექტემბერს ვანო მერაბიშვილის ადვოკატებისთვის ცნობილი გახდა, რომ მოსამართლე, რომელმაც ყოფილ პრემიერ საპატიმრო განჩინება გამოუტანა, არაუფლება მოსილი იყო. ადვოკატები განჩინების გაუქმებას, მოსამართლის მიმართ დისციპლინური დევნის დაწყებას და ქუთაისის სასამართლოს აცილებას მოითხოვდნენ. ეს ბატონი გახავთ საპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე, რომელიც არის პალატის წევრი და არა კოლეგიის წევრი. მერაბიშვილის ადვოკატის განცხადება მოსამართლის მალხაზ გურულის არაუფლებამოსილებასთან დაკავშირებით სასამართლო მოარყო და ამის შესახებ ოფიციალური განცხადება გავრცელა. ვანო მერაბიშვილის წინა სასამართლოს ხდომა ქუთაისის სასამართლოში დასაქმების ეპიზოდზე 12 სექტემბერს გაიმართა. ვანო მერაბიშვილმა ხდომაზე სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში არსებულ პირობებზე ისაუბრა. პროცესზე დაცვის მხარემ მოსამართლის აცილება მოითხოვა. მოთხოვნა სასამართლომ არ დააკმაყოფილა. ბრალდებულმა ვანო მერაბიშვილმა კი სხდომაზე სიტყვით გამოსვლის უფლებით რამდენჯერმე ისარგებლა. ყოფილმა პრემიერმა მისი დაკავების პოლიტიკურ მოტივებზე კიდევ ერთი განცხადება გააკეთა. დასაქმების პროგრამის საქმეზე პროკურატურას 5000 მოწმე ხავს დასაკითხი. ამ ფაქტმა სხდომაზე ბრალდებულის უკმაყოფილება გამოიწვია. ვანო მერაბიშვილის სასამართლო პროცესი 19 სექტემბერს გაგრძელდება. ბრალდების მხარე სასამართლოს დამატებით მტკიცებულებებს წარუდგენს. დაცვის მხარე კი სასამართლოს აღმკვეთი ღონისძიების შეცვლის შუამდგომლობით კიდევ ერთხელ მიმართავს.